როგორ მიმდინარეობს ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესი და რას ფიქრობენ ელჩები მთავარ პუნქტზე, რომელიც დეოლიგარქიზაციას ეხება. საქართველოს მეგობარი ქვეყნების დიპლომატები კანონპროექტის ვენეციის კომისიაში გაგზავნას მიესალმებიან. თუმცა აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს რეფორმების თვალსაზრისით პროგრესი აჩვენოს. რაც შეეხება სააკაშვილისა და გვარამიას პატიმრობას, მაგალითად, ესტონეთის ელჩი ამბობს, რომ ეს მოცემულობა საქართველოს იმიჯზე ნეგატიურად აისახება. უფრო ვრცლად დიპლომატები მათების განცხადებებზე გიორგი კიკაბიძე მოგვიყვება. დიპლომატები ახლა საქართველოს ხელისუფლებისგან ელოდებიან ისეთ ნაბიჯებს, რომელიც დაემთხვევა ქართველი ხალხის ნებას და სურვილს. ელჩებმა კიდევ ერთხელ აქცენტირებულად ისაუბრეს იმის შესახებ, რომ ახლა კონსენსუსია მნიშვნელოვანი და ისინი ყურადღებით აკვირდებიან იმას, თუ როგორ შესრულდება ევროკომისიის 12 რეკომენდაცია. კითხვები დაისვა დეოლიგარქიზაციაზე, ასევე ჟურნალისტებს ჰქონდა კითხვები სააკაშვილისა და გვარამიას პატიმრობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთმა ელჩმა აღნიშნა, რომ ეს პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ კი ასეთი მოცემულობა იქნება პროცესის დასასრულს, ეს ყველაფერი ნეგატიურ გავლენას იქონიებს საბოლოო შედეგზე და ეს ყველაფერი საქართველოს იმიჯს ძალიან ანგრევს. დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ 12-ვე რეკომენდაცია მნიშვნელოვანია და მოდით ნუ გამოვყოფთ მხოლოდ ერთ მათგანს. ის შედის მთლიანად პაკეტში და ამ პაკეტის მიხედვით გაკეთდება შეფასება. ჩვენ შევისწავლით ამ პაკეტს და ვისურვებდით, რომ ყველა რეკომენდაცია სწორად იყოს შესრულებული. კანონის უზენაესობა, მედიის თავისუფლება და ზოგადად თავისუფლება უნდა იყოს დაცული. ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს ამ პროცესებს და ვისურვებდით ისეთ ქმედებას, რომელიც დაემთხვევა საქართველოს მთავრობის, ქართველი ხალხისა და ევროპის სურვილს. We all know what we mean by deoligarchization. ყველამ ვიცით, რას გულისხმობთ დეოლიგარქიზაციით. ეს ნიშნავს პოლიტიკისა და ფულის ერთმანეთისგან განცალკევებას. როდესაც ვსაუბრობთ დეოლიგარქიზაციაზე, იგულისხმება კორუფციასთან ბრძოლა, კანონმდებლობის გაუმჯობესება და გაძლიერება, რაც ხელს შეუწყობს კორუფციის აღმოფხვრას. ევროპარლამენტარებს თავისუფლად შეუძლიათ შეფასების გაკეთება, მაგრამ საელჩოების კომპეტენცია არ არის განსაზღვროთ, ვინ არის საქართველოში პოლიტპატიმარი. ეს ქართული კანონმდებლობის საქმეა. ჩემი აზრით, არის თუ არა ვინმე პოლიტიკური პატიმარი, არ ახდენს გავლენას 12 პუნქტის შესრულების პროცესზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ეხება საქართველოს იმიჯს. თუ საქართველოს იმიჯი საკმაოდ ნეგატიური გახდება, მოახდენს გავლენას ევროპის ქვეყნების შეხედულებებზეც. On deoligarchization, I think it was. არაერთხელ ითქვა, რომ ჩვენი მიზანი არ არის დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით ერთი რომელიმე კონკრეტული პირის დასახელება, რადგან ერთი საკითხი თუ მოგვარდება, შესაძლოა იყვნენ სხვა პირებიც. ამიტომ ეს საკითხი გულისხმობს დამოუკიდებელი ინსტიტუციების სისტემის შექმნას, რომელიც არ დაუშვებს ეკონომიკური და პოლიტიკური გავლენის სფეროებს. რაც შეეხება პოლიტპატიმრებს, ისინი არც ერთ ქვეყანაში არ უნდა არსებობდნენ. ეს არის საკითხი, რომელიც ყურადღებას საჭიროებს არამხოლოდ მედიაში. ჩვენ საუბრობთ ოფიციალურ პირებთანაც. ეს კონფერენციაზე, სადაც მსჯელობდნენ უკრაინის თემაზე, ამ კონფერენციაზე კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ეს ისტორიული შანსი გაჩნდა მას შემდეგ, როდესაც მთელმა მსოფლიომ იხილა უკრაინელების გმირობა და მათივე შეფასებით ახლა მნიშვნელოვანია ეს შანსი საქართველომ ხელიდან არ გაუშვას.